Well, Sakartvelos American Senator Richard Lugari ეწვევა. Lugari და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის თანაშემწე ენდრიუ ვებერი საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრალური საცნობარო ლაბორატორიისთვის სახელის მინიჭების ცერემონიაში მიიღებენ მონაწილეობას. ლაბორატორია სენატორი ლუგარის სახელი იმ ღვაწლის აღსანიშნავად მიენიჭება, რომელიც ამერიკელ სენატორს მსოფლიოში ბირთვული ქიმიური და ბიოლოგიური საფრთხის შემცირების საქმეში მიუძღვის. Სენატორი ლუგარი და თავდაცვის მინისტრის თანაშემწე ვებერი მონაწილეობას მიიღებენ საქართველოს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ადმინისტრაციული შენობის საძირკვლის ჩაყრის ცერემონიაშიც.